ლიტერატურულმა პრემიამ საბა ფინალისტები უკვე გამოავლინა. კომპეტენტური ჟიურის გადაწყვეტილებით კონკურსზე წარდგენილი 315 წიგნიდან ფინალურ ეტაპზე 46 საუკეთესო მოხვდა. წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს პოეტ რატი ამაღლობელს, ასევე ფინალისტებს ზაზა აბზიანიძეს, ოთარ ჯირკვალიშვილს და გიორგი კეკელიძეს. ფილმშვიდობისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, უკვე დასრულდა კონკურსის. კიდევ ერთი სიახლე გაქვთ, რომ თქვენ შეიცვალეთ მედია პარტნიორი და სექტემბრის თვეში უკვე ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში მოხდება დაჯილდოების ცერემონია. გითხარით, რითი არის განსაკუთრებული წლევანდელი რიგით მე-13 დაჯილდოება? განსაკუთრებული არის იმ 46 და 315 ახალი წიგნით, რომელიც შარშან არ იყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს სიახლე პირველ ყოვლისა მნიშვნელოვანია ქართული კულტურისთვის, ლიტერატურისთვის, მკითხველისთვის, რომელთანაც უნდა მივიდნენ ეს წიგნები და ეს წიგნები მზად არიან იმისთვის, რომ გადავშალოთ და წავიკითხოთ მთელი აი ამ დარჩენილი ზაფხულის განმავლობაში და მერეც ბუნებრივია, მაგრამ ზაფხულს ძალიან უხდება და უყვარს წიგნის კითხვა, ეს იქნება სანაპიროებზე, მატარებლებში, სახლებში, საძინებელში და ასე შემდეგ. ანუ საბას მიზანიც ეს არის, რომ ჩვენ მოვახდინოთ კონცენტრაცია მთელი წლის განმავლობაში დაწერილი ლიტერატურის ირგვლივ და ასე ვთქვათ, ვისაუბროთ, დისკუსია გაიმართოს, კრიტიკა, ასე შემდეგ, ლიტერატურული მოსავლის ირგვლივ. წლევანდელი ლიტერატურის მოსავლის. ვიდრე ფინალისტებთან გადავალთ შეკითხვაზე, რატი ჩვეულებრივ მსგავსი ტიპის პრემიები, ვთქვათ, პულიცერი, ბუკერი, იქნება ნობელი, ქმნიან რაღაცა ერთგვარ ამინს მიმართულებას, რა არ უნდა გამოგრჩეს, რა უნდა წავიკითხოთ უსათუოდ. წლევანდელ წელს წარდგენილ ნამუშევრებს რო გადაავლოთ, თვალი რა არის ის ლიტერატურული ნამუშევარი, რომელიც არ უნდა გამოგრჩეს და უნდა წავიკითხოთ აუცილებლად. ანუ ჩვენ თითქმის ყველა ნომინაციის მიხედვით ვცდილობთ მოვიცვათ მთელი, ვთქვათ, ლიტერატურული პროცესები, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს და ვფიქრობ, რომ ჟიურიმ ისე იმუშავა, რომ ყველა ტექსტი, ყველა ფინალისტი იმსახურებს ჩვენს ყურადღებას. ყველა რომანი, რომელშიც 7 ავტორია, 7 ტექსტია შესაბამისად, პროზაული, კრებული, დოკუმენტური პროზა, კრიტიკა. კრიტიკაში ძალიან ცოტაა, მაგრამ ლიტერატურული პროცესის კრიტიკის გარეშე შეუძლებელია. მე ვფიქრობ, რომ აი ეს მოკლესია, ეგრეთ წოდებული შორტლისტები, ფინალისტები, ყველა ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია და საინტერესო და ასახავს ჩვენს ლიტერატურულ პროცესს. რამდენ ნომინაციაში დასახელდებიან გამარჯვებულები? მთლიანობაში 10 ნომინაციაა ესა. და ჩვენ მომავალ წელსაც სიახლეები გვექნება, რომელსაც ჩვენ ეთერში უკვე წელს გავაშალოთ. ბატონებო, თქვენი ნამუშევრები რომ რაღაცნაირად გავაცნოთ მაყურებელს ძალიან მოკლედ და თან რო ვისაუბროთ იმაზე, რა როლი აქვს თქვათ საბას ქართულ ლიტერატურულ ცხოვრებაში, რომ არა საბა როგორი იქნებოდა თქვათ ლიტერატურული ცხოვრება. საბა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პრემიაა. ერთი ჭკვიანი კაცი ამბობდა, რომ მიხედეთ ნიჭიერებს, თორემ უნიჭოები თავადაც მიხედავენ თავის თავსა და ალბათ აი ამ პრემიის ძირითადი დანიშნულება ეს უნდა იყოს, რომ აი ეს ნიჭიერი ადამიანები, ნიჭიერი ახალგაზრდები და არა მარტო ახალგაზრდები წარმოაჩინოს და მე მგონია, რომ საბა ღირსეულად ასრულებს ამ თავის როლს. და შეეხება თქვენ ნამუშევრს, რომელიც წარდგენილია წლევანდელ პრემიაზე. დიახ, ეს ჩემი პირველი წიგნია, ამფეთი ქვია. ან დებიუტის ნომინაციაში. დიახ, დებიუტი არის. სხვადასხვა მოთხრობების კრებული არის. რაზია ეს წიგნი, თქვათ, ამაზე რომ ორი სიტყვა. ცოტა რთული ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ძირითადად ორ რაღაცას მოიცავს. ერთი, ეს არის მცდელობა, რაღაც, თქვათ, ადამიანის ცნობიერებაზე, რაღაცა გამეწერა, რაღაც შემექმნა. მეორე, ეს არის, აქ არის სოციალური თემებიც, ასე ვთქვათ, სოციალური თემატიკა და ამ ორ სფეროს ელეხი, ასე ვთქვათ, რამდენად კარგად გამომივიდა. ფინალისტებს შეგეკითხებით, რომელ ნომინაციებზე ხართ წარდგენილები და როგორ ვფიქრობთ, რატომ გამოგარჩიეთ სწორედ თქვენ ჟიური? რატომ გამოგარჩიეთ რაღაცა ყურს ვჭერით? ცოტა რთული საპასუხო ბუნებრივია. რომელიღაც მსახიობა შეგნიშნეს ბატონო რა. ისა უცხოეთში რატო დაიდგაო რა. მე მგონი კავშირზე იყო. აი თქვენი სპექტაკლი რო იყო ხოდა. შეგვიძლია არა ბოდიში. დეგვინახეს ბატონო. ნუ ეხლა რა გითხრათ? ეს თვითონ პიესა
ერთი ჩემთვისაც სულად უჩვეულო იმაში ვარ ამპლუაში დრამატურგის. ნუ ისე მეგონა რომ ესეისტი ვიყავი და ზრიშვილიშვილი საბავშვო მწერალი ვარ და ეხლა უცე აღმოჩნდა რომ დრამატურგისა ვარ. ეს არის ზღაპარი 20 წლის წინ დაწერილი. ამბავი აი მეგონა რატო პატარა იყო მეგონა დაწერა. ამბავი დელამელასი. მაგრამ პირსაც რომ გადაკეთა რაღაცა სულიად უჩვეულო აქტუალობა მიიღო. ისეთ რა არის მელიები თამაშობენ რაინდობანას. რაღაცა პატარა ის აქვს თავისი საგრაფო, ციხე დარბაზი, ასე თქვა და აი თუ კი ძალიან სერიოზულმა ძიებმა და დედებმა შეიძლება ითამაშონ დემოკრატიობანა, პოლიტიკურობანა, რაღაცა უმობანა, ხან წარმატებით, ხან წარუმატებლად. რატო არ შეიძლება ახლა მელიებმა ითამაშონ თქვა რაინდობანა და რაღაცას ორდენებს კიდებენ ერთმანეთს და რა ვიცი, წვეულებებს აწყობენ. მარტა სასაცილო არა, ახლა მე მეცნება ხანდახან და ალბათ სხვასაც გაეცნება და ეს პლანი აი ეს მეორე ჩემთვის მოულოდნელი სხვა ჩვენს მაგრამ თავისთავად გამოვიდა ნამდვილად ღმერთის რაღაცა კაცურად ჩანაფიქრი რაღაცა ალუზიები შექმნა ქრონოლოგიის აბსოლუტურად არა არც ზღაპარში არ იყო და ესაში გაჩნდა უბრალოდ დღევანდელობის გამო ამიტომ ისე მგონია რომ აი შეიძლება აი ამ ახალმა აი ამ ასპექტმა უფრო მიიქცია ყურადღება არ მგონია რომ მანდამაის ახლა დღეს ჟიურის მელიების ამბები აინტერესებს ფაქტია რომ ციგნის ბაზრობები ყოველთვის ხალხმრავლობა ბაზრობებზე მართლებინებს რომ ნუ კითხვა აინტერესებთ განსაკუთრებით ახალგაზრდებს ყოველ შემთხვევაში ძალიან აქტიურად ყიდულობენ ხოლმე ციგნებს გიორგი რამდენად არის თანხwebdriver-ში თანამედროვე ქართული ლიტერატურა იმ მოთხოვნასთან რომელიც თქვა ქართულ ახალგაზრდა მკითხველს აქვს. იგივე თემატიკას თუ ეხმაურება, რომელიც მათთვის არის საინტერესო და ასე შემდეგ. დაკავშირებით კი, უბრალოდ მიზეზის გამო რომ დღეს ქართული ციგნის ბიზნესი არ არის ყველაზე უარეს მდგომარეობაში პოსტსაბჭოთა სივრცეში. რბილად რო ვთქვათ და ალბათ არის ყველაზე უკეთეს მდგომარეობაში ლოკალურ სივრცეს ავიღებთ, მაინდა-მაინც კავკასიაში ეს კვლევით არის დადასტურებული და შესაბამისად თქვა ამ აზრით კითხვები არ არსებობს, თუმცა ქართული ციგნის ტირაჟები ვერ არის მთლად სახარბიელო, გულისხმობ ქართველ ავტორებს და პრემიას საბას არსებობა სწორედ ამადაც არის გამართლებული და მნიშვნელოვანი, რომ ის გარკვეულწილად ისეთ არაკომერციულ ჟანრებს მაგალითად ციგნის სახით წარმოდგენის ამ შემთხვევაში როგორც არის თუნდაც დრამატურგია, თუნდაც პოეზია, სადაც ტირაჟები 200, 300, 500 არწდება, გარკვეულწილად გამომცემლებსაც და ავტორებსაც აძლევს სტიმულს, რომ მათ გააგრძელონ მოღვაწეობა ამ სფეროში. მე მესმის, რომ ლიტერატურა არ არის თქვათ რაციონალური მოცემულობა და წერა შეიძლება ადამიანმა ყოველთვის გააგრძელოს ყველაზე რთულ მდგომარეობაშიც, მაგრამ სტიმული არის აუცილებელი ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლისთვის და საბა არის სწორედ ეს სტიმული და ამაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცხადია, ყველა პრემიის თქვენს მიერ ჩამოთვლილი პრემიების ჟიურიც არის გარკვეულწილად სუბიექტური, ობიექტური ჟიურის ფენომენი საერთოდ სოფლიოში არის, მაშინ რობოტებმა და იმუშაონ იმ უბრალოდ მიზეზის გამო, რომ ყველა ჟიურის აქვს საკუთარი ლიტერატურული გემოვნება, მაგრამ თუნდაც ის პერიოდი მეგულისხმობ აი ყველაზე ცხელ წერტილს აი ამ პრემიის ირგვლივ განვითარებული მოვლენებისას, როცა ვთქვათ უკვე უნდა დასახელდეს და ამ პერიოდში ვთქვათ გამოვლენილი ძალიან სერიოზული ნებათაღელვა ჩვენ გვინახავს გადაჭარბებული ნებათაღელვა ვთქვათ ავტორებისა მოწმობს ამ პრემიის მნიშვნელობას და აქედან გამომდინარე მე მგონია რომ ახლა ერთ-ერთი ავტორი ერთგვარად მას არ გაუხარდება არ გამარჯვება, მე ეჭვება რომ ვინმე თქვას, მაშინ გამოიტანდა უბრალოდ და აი ეს გამოტანაც ხანდახან იმის მანიშნებელია, რომ პრემია არის გამოტანები. არა გამოტანები. უაში გაჩერებები. შესწრები ვარ მაგას. იდეალური პროცესი არ არსებობს, ბუნებრივია, ყველა პროცესი აქვს თავისი ნაკლი, ისევე როგორც ნებისმიერ მოცემულობას, ახლა აქაც რო შეხედავთ ჩვენ რაღაცა იტყვის, რომ რაღაცა არასწორად ხდება, ხო, ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ თავარია რომ პროცესი მიდის და თან ახლა დაემატა მე რამდენად ვიცი შარშან უკვე ვთქვათ ქართული ლიტერატურის თარგმანთან დაკავშირებით საზღვარგარეთ და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, მით უმეტეს რომ მოდის ფრანკფურტის ციგნის ბაზრობა, სადაც ჩვენ ვართ ესეთი მასპინძელი ქვეყანა და ამ აზრითაც ვთქვათ რაღაც გარკვეულწილად ბაზას შექმნის ეს პრემია, რაც შეეხება ჩემს ციგნებს, ორ ნომინაციაში არის წარმოდგენილი, ერთი არის პოეზია 2008-2013 და მეორე არის ესეისტიკაში გულდღიურები 2008-ში, სწორედ 2008-ში გამოცემული
წიგნში მე ავიღე საბა როცა რაშიც წარდგენილი არის ოთარი ანუ დებიუტს გულისხმობდა ნუ ახლა სხვა ნომინაციებში ნახოთ ტრაგედია დამარცხება არ იქნება ბუნებრივი ან შეუულებრივად შეხვდები ამ ქართველი მკითხველისთვის საინტერესო თემები თუ არსებობს და თქვენ რამდენად ითვალისწინებთ ამ მაცურულებს ხო საინტერესოა ითქვა მკითხველის დაკვეთით შექმნილი პროზა და პოეზია უფრო ჭარბობს თუ ის რაც ავტორს უნდა რომ დაეწერა ეს უფრო მეტია თქვა ძალიან ნომინირება იმიტომ რომ თითეული ამაზე საუბარი იმიტომ რომ თითეული წიგნი ინდივიდუალური სამყაროა ადამიანის ავტორის ზოგი ასეა ზოგში ჩანს რასაკვირველია ის ჩვენ ეპოქაში ძალიან რთულია რომ ავტორი არ წავიდეს რაიმე ტიპის მარკეტინგულ კომპრომისს ძალიან ძნელია ბოლო გამომცემელი აიძულა ბოლო ამიტომ ეს საინტერესო ტენდენციებია მნიშვნელოვანია და ვისაც უყვარს ლიტერატურა რასაკვირველია ამ ტენდენციებშიც თავის პასუხი ექნება თუ საითმის როგორც რასაკვირველია ესე არის წმინდა ლიტერატურაც რომელიც ვთქვათ ამ მიზნებით ამ მოტივებით არის შექმნილი რომელიც უკომპრომისოდ ვთქვათ ინდივიდუალურია და წერილის ხასიათს ატარებს. ნახოთ, მე ვფიქრობ, რომ ეს ტექსტი, ჩემთვის ეს არის მნიშვნელოვანი, ეს ტექსტები, ეს 46 ტექსტი იმსახურებს ფართო საზოგადოების, მკითხველის საზოგადოების წაკითხვას, ინტერესს, ამ წიგნების ხელში დაჭერას და გადაფურცვას და წაკითხვას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი მიზანი, საბას მხრიდან მიზანი სწორედ ეს არის, რომ მაქსიმალურად მოახდინოს ჩართულობა საზოგადოებისა და მაქსიმალურად ადამიანებმა ისაუბრონ წიგნებზე, ლიტერატურაზე, ოღონდ ისე რომ ეს წაკითხული ქონდეთ. შეიძლება ესეც არის ხოლმე, რომ ადამიანები სუბიექტურები ვართ და უბრალოდ იმის გამო რომ ვიღაც ჩვენი ახლობელია, მას უჭერთ მხარს, ისე რომ შეიძლება წაკითხული არ ქონდეს ჩვენი ახლობის ტექსტი. ესეთი რამე ბევრჯერ გვინახავს. საბა არსებობს იმისთვის, რომ ჩვენ გავეცნოთ თანამედროვე ქართული ლიტერატურა. საბამ შეასრულა შეიძლება ითქვას საკუთარი მისია ის 2003 წლიდან არსებობს და ძალიან მე-13 წარდება წელს, ხო? გიორგი მახსენდა რომ გასულ წელს დაემატა ახალი ნომინაცია ქართული ნაწარმოების უცხო ენაზე თარგმნა. წელს თუ არის სიახლე ვთქვა, რამე ახალი შემდეგ წელს გვექნება სიახლე ნომინაციების იქნება ერთი დამატება. მე ერთი ახალი ნომინაცია უბრალოდ არ ვასწრებ წინასწარ. დროს იმ დროს შეთანხმდეს უკვე შეთანხმებულია, მაგრამ ოფიციალურად ეს გამოცხადდება. საინტერესო ნომინაცია იქნება. ძალიან საბას მუდამ იზრდება. მაგალითად, ადრე იყო ერთად კრიტიკა და დოკუმენტური პროზა. დოკუმენტური პროზა ჩვენ გავყავით ეს. ცალკე არის კრიტიკა, ცალკე დოკუმენტური პროზა, იმიტომ რომ ორივე მიმართულება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გვაჩვენა რომ დოკუმენტურ პროზაში და თარგმანში ყველაზე მეტი ტექსტი შემოდის. და ძალიან დიდი კონკურენციაა. ეხლა ჩვენ გვინდა იგივე მოლოდინი გვაქვს კრიტიკაში, როდესაც 3-4 წიგნი შემოდის, ეს ძალიან გვიხარია ხო. თუმცა, როდესაც საბა დავიწყეთ 2003-ში პატარა დინამიკას გეტყვით, მაშინ შემოვიდა 100 წიგნამდე და ეხლა გასამაგდა, გაოთხმაგდა, შარშან 400-ზე მეტი წიგნი იყო შემოსული. წელს იყო 300-ზე მეტი 315 წიგნი იყო. და ძალიან მოკლედ საპრემიო ფონდი რამდენია და რითი აი ეს ბანკის წარმომადგენლებს უნდა მეციფრებთან წყრალათ. აი და თვითონ პრემია არის 4000. შეიძლება ნომინაციაზე ჩაგერთო. ძალიან ნამდვილად არ ვარ კურსში, მაგრამ აი ჟიურიში ყოფნის დროს სულ ყოველთვის ვცდილობდი რომ ორგანიზატორებისთვის როგორღაც შემეგონებინა რომ ყოფილიყო პრემია საბავშვო ლიტერატურაში. ნუ შეიძლება არც თუ ქესნობიერად მაინც არც თუ უანგაროდ. და აი დღესაც მინდა ეს საჯაროდ გავიმეორო რომ აი რაღაცა აი ასეთი გარიხვა ესეთი ჟანრის როგორც საბავშვო ლიტერატურა მით უმეტეს ინა მარგიტილო აი მით უმეტეს აი საბას მართა მზარდი ესეთი აი ავტორიტეტისა და პოპულარობის გათვალისწინებით უსამართლოდ იმოჩნია თუ ენა მიყილა ძალიან კარგია ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებას გისურვებთ ხო წარმატება საბას პრემიის დაჯილდოებას